სადღაც პოლკოვნიკ კიკნაძე. აღმოსავლეთ სამხედრო სამზადელია, მობრძანდით. ეს როგორც ჩვენი მობრძანება. სპეციალისტების დანაყოფი. სასურსულია სიკვდილში, რათა მოწინააღმდეგის წმის წაგაკრძალება საბრძოლო სროლებით. ლურჯების სახელმწიფოს მოსახლეობა. გამარჯობა ბიჭებო. სექტორი, იმ შემთხვევაში თუ კი მოწინააღმდეგე გამოვა, შეუძლია გადაიტანოთ. დიახ. აი იმ სექტორში აწარმოოთ ცეცხლ, ვთქვათ, ერთ მიზანზე 10-მა არ ესროლოს და ვთქვათ, რომელიღაც დარჩეს დაუნადგურებელი. შეტევა განახორციელეს ყოლშეტევა წარმატებით. ამ დროს 53 ტანკურმა ჯგუფმა სახელმწიფო საზღვრის გარეთ. კარგია. აგრე ვიყენეთ. ხანდახან ყოფილი ნაოცეულის მეთაური უფროს ლეიტენანტ დალაშა. და ჩვენი ხალხის სამსახურში და მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა. ჩვენც დიდი მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრი რომ დაგვაფასეთ და მობრძანდით და უღრმესი მადლობა. მადლობთ ყველას. აღარ ჭირდება ვთქვათ დამოკლება მასშტაბები. უფრო მეტზეც შეიძლება, მაგრამ იქ ირღვევა უკვე ტრაექტორია და ბალისტიკის ეფექტურობას და მომზადების ხარისხს. მე ვარ ძალიან კმაყოფილი. ის რაც ჩვენ დღეს ყველა მივიხილეთ არის ძალიან შთამბეჭდავი. ჩვენ ვნახეთ რომ ჩვენს ჯარისკაცებს აქვს ძალიან მაღალი დონე, მომზადების დონე. მათ წარმატებით გაართვეს თავი დავალებას, გაანადგურეს მტერი და შესაბამისად მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ თითოეული ჯარისკაცი არის პირადად ჩემთვის ჩვენი ქვეყნის და ჩვენთვის სიამაყე და მე მინდა განვაცხადო, რომ მთავრობა, ჯარი მთლიანად ჩვენ ვართ ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის სამსახურში და ეს არის ძალიან საამაყო, რომ ჩვენი ჯარისკაცები არიან ასეთი მოტივირებულები, ასეთი მობილიზებულები, ასეთი მოზადებულები და ჩვენ ჩვენი მხრივ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ მაქსიმალურად მხარში დაუდგეთ ჩვენს ჯარისკაცებს და ჩვენს ჯარს. დღევანდელი წვრთნა მთლიანად მიეძღვნა სწორედ ერთიანი ჩანაფიქრით მართო ბრძოლის ველი, როდესაც ბატალიონის შემადგენლობა თავდაცვის და შემდეგ შეტევის, ასე ვთქვათ, ოპერაციას ახორციელებს. აქ მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა კომპონენტი იყო ჩართული ერთიანი ჩანაფიქრით და ერთიანი კოორდინაციით, როგორც საჰაერო მხარდაჭერის, ასევე საარტილერიო. მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ გათამაშდა, რომ თვითონ ბატალიონის მართვის პუნქტი იყო დაზიანებული მტრის მიერ და აქედან სათადარიგო, ასე ვთქვათ, მართვის პუნქტზე გადავიდა მთელი დატვირთვა ბრძოლის მოქმედებების წარმოების. აი ეს არის ის სწორედ რა დასკვნებიც გამოვიტანეთ ჩვენ 2008 წლის აგვისტოს საბრძოლო მოქმედებებიდან და ეხლა უკვე პრაქტიკაში ვნერგავთ ისეთი მართვის სტილს, სამხედრო მართვის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს, რომელიც გამორიცხავს ესეთ წარუმატებლობებს, როგორიც იყო 2008 წელს. ჩემი გადმოსახედიდან დღევანდელი წვრთნები ჩატარდა მაღალ დონეზე, მაგრამ მთავარია რა შეფასებებს მისცემს გენშტაბი, თვითონ სამხედროები, მთავარია რომ პრემიერ-მინისტრი დაესწრო ამ შეხვედრას და თვითონ პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ჩვენი ქვეყნის ნახა თუ როგორ არიან მზად ჩვენი შეიარაღებული ძალები ქვეყნის თავდაცვისთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ ასევე პოლიტიკური ხელმძღვანელობიდან იქნება შესაბამისი მხარდაჭერა ჩვენი საფინანსო რესურსების ზრდასთან დაკავშირებით. ხარვეზები უმნიშვნელო, მაგრამ იყო, რაზეც ვმუშაობთ, ეხლა ჩამოთვალს ამას, ეს იქნება ცალკე განხილვის თემა. თუმცა, როგორც წესი, დასრულების შემდეგ მყისეულად ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. ყველა მიმართულებაზე, ყველა წერტილზე იმყოფებოდა დამკვირვებელი კონტროლიორი, რომელიც აღნიშნავდა ყველა კარგად გაკეთებულს თუ არასწორად გაკეთებულს. ამაზე ჩატარდება ცალკე შესწავლა და განხილვა, აღნიშნული სწავლების განხილვა. გამოვლენილი იქნება ხარვეზებიც, გამოვლენილი იქნება კარგი მხარეც. ჩემის აზრით, დადებითად შეიძლება შეფასდეს ეს სწავლება. ძალიან ეფექტურად ჩატარდა დღეს წვრთნები, ჩვენ დღეს ვიხილეთ და დავრწმუნდით კიდევ ერთხელ იმაში, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები მოდის სრულ თავსებადობაში ნატოს სტანდარტებთან. ეს იყო ნათელი დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები მზად არიან. საერთო ამოცანების განსახორციელებლად ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში მისი წევრი ქვეყნების შეიარაღებულ ძალებთან ერთად. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პარტნიორებიც აუცილებლად გაითვალისწინებენ ჩვენი შეიარაღებული ძალების მზადყოფნას, საბრძოლო მზადყოფნას და მათ სიმამაცეს გამორჩენილ საერთაშორისო ოპერაციებში გადაწყვეტილების მიღებისას ნატოს უელსის სამიტზე. სწავლება იყო კოორდინირებული, ასევე მინდა მოგახსენოთ, ეს სწავლება იყო გათამაშებული JCAS-ის სიმულაციის სისტემაზე, რამაც მოგვცა შედეგი და გადმოვიტანეთ რეალურად უკვე ველზე. სწავლება ჩემი აზრით ჩატარდა, რაც მთავარია უსაფრთხოდ, კოორდინირებულად, დასმული ამოცანა რაც იყო ჩვენი შემდგომი შეხედვა, აღსრულებულია.